ქართული ოცნების წარმომადგენლები ხოლოს რაიონის სოფელ ღოჯომის მოსახლეობაში ხვდნენ. შეხვედრა ღოჯომის ჯამესთან შედგა, სადაც პარასტევის ლოცვასთან დაკავშირებით სოფლის მოსახლეობა იყო შეტრებილი. ღოჯომელების ნაწილმა ხელისუფლებისადმი უკმაყოფილება გამოთქვა. ისინი იმ ფონზე, როცა აჭარლების უმეტესობა სამუშაო საძიებლად რეგიონს ტოვებს, აჭარაში თურქების მომრავლებას აპროტესტებენ. ნაწილი კი რელიგიურ საკითხს აყენებს და მუსლიმური სარწმუნოების დისკრედიტაციის შეწყვეტას მოითხოვს. შემდა საბედნიერო დამხას აი ეს თებშებიც აქვს. ისინი უყურებენ ამახსას, უყურებენ იმახსას და ეს ბზენი ხალხია და ისინი თვითონ გამოიტანენ თავიანთ დასკვნას და მე ვარ აღფრთოვანებული ამ ხალხით. ჩვენ გვინდა რომ ჩვენ საქართველოს იყოს მართლაც დემოკრატიული, მრავალპარტიული და ნორმალური ცხოვრება წავიდეს. ახლა ერთპარტიულ სისტემაში ფაქტურად ჩვენ ვიყავით და არ გაამართლა კომუნისტურმა წყობამ.